მოგესალმებით მეგობრებო, სულ ყველას მე ვარ რაზორებალი, ხოლო დღეს ჩვენ ამ ვიდეოში ვითამაშებთ Grow Gardens. სანამ ვიდეო დაიწყება, ჩემი უდიდესი თხოვნა იქნება, რომ დაალაიქოთ, გამოიწეოთ ჩემი არხი და რაც ყველაზე მთავარი, გააქტიუროთ ზარის ღილაკი. ასევე, ჩემი დიდი თხოვნა იქნება, რომ ჩემ Discord სერვერზე შემოხვიდეთ, რადგანაც მალე მჭირდება წევრები რა, ძალიან მაგარ რაღაცას ვამზადებ. ნუ მოდი დავიწყოთ ეხლა ვიდეოთი. როგორც ხედავთ მეგობრებო, ეხლა ვარ ჩემ private სერვერზე და აი ეს არის ჩემი გარდენი, ხოლო მოდი ეხლა გავყიდოთ ისინი, რაც ვიშოვე. და ძალიან ბევრ ფულს ვიშოვით და მაღაზიაში ეხლა იყიდება კაკაოს seed-ი. ხო და დავთესავთ მაგას. მოდი ვიყიდოთ ეხლა კაკაოს seed-ი, რადგანაც გვჭირდება მართლა ძვირი ღის და ძალიან ბევრ ფულსაც მოგცემს. აი აგერ მეგობრებო, 2,500,000 ღირს ვიყიდოთ მოდი და ეხლა წავიდეთ და დავთესოთ. დაიცა ვაჭე და არ ითესება. გრაფიკის ბრალი ხო არა ორი წამი. რატო არ ითესება? დაითესე, რატო არ შვება? მიდი ძმა, რატო არ შვები? მიდი დაითესე. რატომღაც არ მუშაობს ე? მოდი დავუწვიოთ ისევ თავიდან, ალბათ ჯობია. თქვენ კი თუ გინდათ რომ Grow Garden-ი გავაგრძელო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და რაც ყველაზე მთავარი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი. ეს ვინაა? ჩემ private სერვერზე ვარ და ეს რატო არის შემოსული? ანუ წესით მეგობრებიც არ უნდა შემოვიდნენ და მეგობრებშიც არ ყავს ეს ტიპი. ვინაა ორი წამი, აბა ვნახოთ. მთლიანად შავია თან, რაღაც უცნაურია. აბა ვნახოთ რა სიზამს. ვაუ, დაწერა. ალბათ მაგასაც უკვის თუ როგორ შემოვიდა აქ. რა მაგარი გარდენი გაქვო. ნუ ხო ძალიან ბევრი ვიწვალე რომ ეს მეშოვა. რაღაცეები კი ამოვუთხარე, მაგრამ მაინც ორი ყველაზე იშვიათი რაღაცეები მაქვს დათესილი. რა შვება ეხლა ეს? ასე რატო დგას უცნაურად, მაგრამ კაი. გადავუხადოთ ერთი მადლობა. უცნაურია ეს როგორ შემოვიდა ჩემ სერვერზე. მე არაფერი არ მაქვს. აუ, ეხლა თხონა არ დამიწყოს. თან ეტყობა რომ ზუსტად ახალ შემოსულია 20 ისა აქვს, დოლარი თუ ფული რაც ქვია. მე კიდევ ძმა ამდენი ხანი ვთამაშობდი ამას რაღაცებს ვთესავდი და რაღაცები და ეხლა ამაოდ თხონა დამიწყოს. უბრალოდ უფასოდ მომეციო. შეგიძლია მაჩქო, გთხოვ რა. აი ხო ვთქვი. რატომ უნდა ვაჩქო ეხლა ამას? ორი წამი შევინახო ეს ჩაჩ დაუწერ ეხლა. არა ძმა, წადი და ითამაშე ნუბი რომ ხარ. სიო, ეხლა ისწავლის ჭკუას, წადი და ითამაშე. არაფერს არ გაჩუქებ. ბავშვი იქნება ეხლა ეს უეჭველი. დაიც, წერტილები დაწერა. ვაიმე ვიღაცას ხო არ ეწყინაო? დრაო, ამას ინანებო. არა ძმაო, დამიჯერე არ ვინანებ. შენ ინანებ, ეხლა გავახელებ ჩატში დაიცა. დავუნდით მეგობრებო, მოდი ეხლა დავწეროთ ჩატში. რას ვინანებ ბიჭო? ხო ბიჭო, რას ვინანებ აბა? რა იყო ეს ახმებია? ვაიმე, ძმა გული გამისკდა. დაიცა თავიდან შევყავარ თამაში. ძმა, ეს რა იყო ჩემი? აუ, უნდა მიმეცა მე მგონი. კაი, შევალ ეხლა ცოტას დავსკიპავ და აუ, არ ვიცი, მე მგონი წავიდა სერვერიდან, თავიდან შემიშვა თამაშმა. დაბანეს მე მგონი. ეგ კაი, მაგრამ მუსიკა ასეთნაირი რატოა და თამაშს ასეთი ფერი რატომ აქვს? ნუ ეგ არა უშავს, რადგანაც წავიდა ბიჭო ის ტიპი სერვერიდან. არ ვიცი მეგობრებო რა იყო ეს, მაგრამ მოდი გავაგრძელებ თამაშს, სხვა რა გზა მაქვს. თან რაღაც ცოტა ეს ტიპი მეგობრებში არ მყავს. გეუბნებით ეს ტიპი მეგობრებში არ მყავდა, დაიცა. წავშალო. აუ ძმა დავუნდა და ვერ ვცვლი მეგობრებიდან, რატომ მყავს ეს მეგობრებში? ვაჭარ წაშლას და არაფერს არ შვება. მიშველეთ ყალყო. ვინაა ძმა ეს ტიპი? ტიპი გავაბრაზე და ნახე რა აკეთებს. ჩატში დამიწერა უკვე მიხვდი არაო? აუ, ჩემი უკვე მაგრა მეშინია. დასასრული ახლოსაო. არა მეგობრებო, მე გავდივარ. გავდივარ, აღარ მინდა Grow Garden-ი, გამიშვით. всё, ლივ. გადი. გადი. გავედით ეს რა არის? რა არის ეს რა ერორია? აუ ხალხო. აუ არა. ეს რა არის ძმა? უკან დამაბრუნა თამაში. ანუ თამაშიდანაც აღარ გავდივარ ხალხო. თან თამაშ ლოგოს აღარ აქვს, დააკვირდით. აუ აღარ მინდა თამაში, გამიშვით. და ეს რა ხმები არის? აუ რანაირი მუსიკა ჩაითო უყურეთ. აუ დავსკიპავ ჯობია. შევედით ხალხო და აუ როგორ ბნელა რა ხდება? გამარჯობაო. აუ ნახე ხა საიდან მიგზავნის ტექსტებს. მე შენ ბოლო შანსი მოგეცი რომ გეჩქებინა რაღაცა, მაგრამ რა? ანუ თამაშიდანაც ვეღარ გავდივარ და შენ პროფილზეც ვერ შევდივარ, ისე იყავი. მაგრამო დებილი ხარო და გაფლანგე შანსი იმისა, რომ ცოცხალი დამეტოვებინეო. აუ, ეხლა დამცინის მეგობრებო. ესეც არ მუშაობს, აი, ვერ უყიდი ვერაფერს. უკვე ძალიან გვიანია, ვეღარაფერი გადაგარჩენსო. აუ, ხალხო. რა მოხდება ეხლა მაინტერესებს. ანუ ისე ვარ ეხლა, რომ თამაშიდანაც ვეღარ გავდივარ. მაგრამო რა, მაგრამ რა? ერთ რამეს გირჩევო. სადაც დამენახო მეიდეო. აუ, თამაში გამეჩითება ეხლა და მომკლავს? თუ რას იზამს? მეგობრებო, ამას მე მგონი თქვენს ხედავთ და დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში თუ რას ფიქრობთ ამაზე. მაინც მეგობრებო, პეტების ყიდვა მინდოდა და მოდი ვიყიდი ბარემ სანამ მომკლავს ეს ვიღაცა. კი მეშინია, მაგრამ მაინც ვღადაობ რაღაცა. თან მაქვს საკმარისი ფული რომ რაღაცები ვიყიდო და მოდი მომზდევს ვიღაცა. მომზდევს ძმა ვიღაცა ვაიმე. ძმა არ ღადაობ და მართლა მომზდევს ვიღაცა. მე მგონი ის ტიპია. ორი წამით მეგობრებო, სანამ მივიმალოთ. აუ, განახებ ორ წამ კამერაში და მივიმალები უცებ, აი ამ ტიპზე ვიძახი. აი მოდის. თან ბიჭო, პრივატ სერვერზეც არავინ არ არის. როგორ მოდის ეს? ვინ არის ეს ვაფშე? ვაიმე. იქით მე მგონი გზა აღარ არის. მოდის ბიჭო. ფეხი უჩანს მე მგონი მარტო. ხო, მე ფეხს ხედავ მარტო, მაგრამ მაინც მეშინია, ვაიმე მოდის. ახლოვდება, გადი. გადი არ დამეჭირო. რა ხდება, რატომ მოძრაობს ასე? არა. აუ, გული ამიჩქარდა ძმა, რა არის ეს? ბიულდერმენი ხალხო, დაიცა რაღაცა მესიჯი მომწერა და გადავთაგვნი ეხლა უცებ. ყველაფრისთვის ბოდიში გიხდით, რაც გადაიტანეთ. ჩვენ დავაფიქსეთ ყველაფერი და ბოდიშს გიხდითო. მაგრამ ანაირი მუსიკა რატო აქვს? ძმა, მონადირეები არ მჭირს. დაინახეთ ხო ეს რა მოხდა? ისევ ეკრანი ჩაბნელდა და არ მგონია ნაღდი ბიულდერმენი ყოფილიყო. ძმა, ხო გითხარი რომ ტროლი იქნებოდა, უყურეთ. გეგონა ასე მადვად მორჩი ყველაფერსო. ახლა ვერ შენ ყველაფერი Grow Garden-ში იშოვ, მომეცი ზუსტად 14 წამში ან შენი ყველა ფაილი და ინფო გაიყიდებაო. ძმა ბნელდება და ვერც გადავდივარ პროფილზე როგორ მოქცე? ხალხო დამერხა. ინფოს გამიყიდის ეხლა ეს ვიღაცა მართლა თუ ჩემი ინფო აქვს. თამაში დამაბრუნა. აუ ხალხო. შოკში ვარ, უბრალოდ არ ვიცი რა ვთქვა და აუ რა მუსიკა დაადო. ეხლა რა მოხდება ძმა? არ მგონია ეხლა იმაზე ვარ ეს რაღაცა მოხდეს და წინ არ მოხდა, გული გამისკდა, ლამის გამიჩერდა. დავსკიპოთ. მოდი დავსკიპოთ, გავრისკოთ, აბა რა მოხდება, ვნახოთ. მოდი. ამნაირი ფერებში რატომ არის? აუ, ისე მესიჯებს გზავნის. კეთილი იყოს შენი მობზანება იქ, სადაც მოკვდებიო. ნახე გრაფიკას თუ ავუწევ, ვაფშე ძალიან დაგაბნელებს. მოდი ჯობია დაუწიოთ ჯერ გრაფიკას. არა? თორემ ისედაც მაბნელებს. რა არის შენი ბოლო სიტყვებიო? კაროჩე, ჩემი ბოლო სიტყვები არის What the fuck, ძმა? ახლა არ მითხარ რომ ყველაფერთან ერთად ამას ჩემი ხმაც ესმის. კიო მესმისო? მაგრამ მაგას აზრი აღარ აქვს, რადგანაც დაზუსტდა ყველაფერიო. მეშინია ხალხო, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არ ხდება ისეთი. შემიძლიაო შენ თავად ვიქცეო და ასეთ ტანჯვაში მოგკლაო. აუ ხალხო, მიშველეთ. დაიცა ხალხო, ჩემით არ დავდივარ. ხალხო, ჩემით არ დავდივარ. რა ხდება? შენ ხმას რატო იყენებს ეს ტიპი? რა ხდება ძმა? ვინაა ეს? რატომ მივდივარ ამასთან ახლოს?